რუთის წიგნი, თავი პირველი. იმ დღეებში, მსაჯულთა მმართველობის დროს, შიმშილი იყო ქვეყანაზე. იუდას ბეთლემიდან კაცი გაიხიზნა მოაბის ველებზე საცხოვრებლად, თავის ცოლსა და ორ ძესთან ერთად. ელიმელექი ერქვა იმ კაცს, მის ცოლს ნაყომი, ძეებს კი მახლონი და ქილიონი, ეფრათელნი იყვნენ იუდას ბეთლემიდან და მივიდნენ მოაბის ველებზე და იქ დარჩნენ. მოკვდა ელიმელექი, ნაყომის ქმარი და დარჩა დედაკაცი თავისი ორი ძით. შეირთეს მათ მოაბელი ცოლები. ერთს ყორფა ერქვა, მეორეს რუთი და თითქმის 10 წელი ცხოვრობდნენ იქ. მაგრამ დაიხოცნენ მახლონი და ქილიონი და დარჩა ნაყომი თავის ქმრისა და შვილების გარეშე. და როცა შეიტყო მოაბის ქვეყანაში, რომ მოხედა თავის ხალხს უფალმა და მისცა სანოვაგე, სახლში დასაბრუნებლად მოემზადა ნაყომი თავის რძლებთან ერთად. დატოვა თავის რძლებთან ერთად ის ადგილი, სადაც ცხოვრობდა და გაუდგა გზას იუდას მიწისკენ. უთხრა ნაყომიმ თავის რძლებს: "წადით, თითოეული თქვენი დედის სახლში დაბრუნდით. კეთილად მოგექცეთ უფალი, როგორც თქვენ გვექცეოდით გარდაცვლილებსა და მე. უფალმა გაპოვდინოთ სიმშვიდე, თითოეულს თავის ქმრის სახლში. დაეამბორა რძლებს, მათ კი ხმა იმაღლეს და ტიროდნენ. უთხრეს ნაყომის: "შენთან ერთად დავბრუნდებით შენს ხალხთან." მაგრამ უპასუხა ნაყომიმ: "გაბრუნდით ჩემო ასულნო. დადმომყვებით. განა კიდევ მეყოლება ვაჟები რომ თქვენზე იქორწინონ. გაბრუნდით ჩემო ასულნო, წადით. დავბერდი იმისთვის, რომ ქმარი მყავდეს. კიდეც რომ ვიფიქრო, იმედიც რომ მქონდეს, ამაღამაც რომ შევიდე ქმართან და ვშვაძენი, ნუ თუ დაელოდებით მათ დაზრდას. განა მათი გულისთვის დარჩებით გაუთხოვარნი. არა ჩემო ასულნო, ეს ყველაფერი ჩემთვის უფრო მწარია, ვიდრე თქვენთვის, რადგან მომწდა უფლის ხელი. კვლავ აღიმაღლეს ხმა და აქვითინდნენ, და ეამბორა ყორფა თავის დედამთილს გამოსამშვიდობებლად. რუთი კი არ მოეშვა. უთხრა: "აჰა, შენი მაზლის ცოლი ბრუნდება თავის ხალხთან და ღმერთთან, შენც დაბრუნდი." უპასუხა რუთმა: "ნუ მთხოვრო წავიდე და დაკტოვო, სადაც შენ წახვალ, მეც იქ წამოვალ. სადაც შენ გაჩერდები, მეც იქ გავჩერდები. შენი ხალხი ჩემი ხალხი იქნება და შენი ღმერთი ჩემი ღმერთი. სადაც მოკვდები, მეც იქ მოვკვდები და დავიმარხები. ასე და ასე მიყოს უფალმა და უფრო მეტიც, თუ სიკვდილის გარდა სხვა რამემ დაგვაშოროს ერთმანეთს." დაინახა ნაყომიმ, რომ მტკიცედ გადაწყვიტა მასთან ერთად წასვლა რუთმა და აღარაფერი უთხრა. და გაუდგნენ გზას ორივენი, ვიდრე ბეთლემს მიაღწევდნენ. ბეთლემში რომ შევიდნენ, მთელი ქალაქი შეჩოჩქოლდა. ამბობდნენ: "ნუ თუ ნაყომია ეს ქალი." უთხრა მათ ნაყომიმ: "ნუ ღარ მიწოდებ ნაყომის სასიამოვნოს, არამედ დამიძახეთ მარა, სიმწარე, რადგან ფრიად გამამწარა ყოვლად ძლიერმა. სავსე წავედი და ცარიელი დამაბრუნა უფალმა. რაღად მიწოდებთ ნაყომის? ჩემს წინააღმდეგ განეწყო უფალი და უბედურება დამატეხა ყოვლად ძლიერმა. ასე დაბრუნდა ნაყომი თავის რძალთან, მოაბელ რუთთან ერთად და ქერისმკა იწყებოდა ბეთლემში, რომ მივიდნენ."